ჩვენგანთა სრული ჩვენგან მიცვალებულისა მაღალ ღირსისა მამისა ჩვენისა არქიმანდრიტისა გაბრიელისა და ყოველთა ჩვენს მიერ აქ ამოხსენიებულთა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთა, ეგვტერთა და დედოფალთა, აღმაშენებელთა, წმინდათა ეკლესია მონასტერთა და ყოველთა პირველ გაძინებულთა მამათა და ძმათა, დედათა და დათა აქ მდებარეთა და ყოველგან და ყოველთა წყალში დამრჩათა, საავტომასაში გახსნებულთა, უგზაობასა, მოგზაურობასა, უცხოობასა, საპატიმროსა, სიკვდილისა, განსაცდელსა, მწუხარებასა, შინა აღსარულთა, სამშობლოსათვის მომწყდართა მამულიშვილთა, ზვიადისა, მერაბისა, გიორგისა, ქაიხოსროსის, ზურაბისა, ალექსანდრესის, კონსტანტინესის, გრიგოლისა, სამასის, ქრისტესა, ხარიტონისა, იოსებისა და ყოველთა მართლმადიდებლობით შესრულებულთა მონათლა მხევალთა ღვთისათა, საყოფელთა მართალთასა დააწესოს, ძიახთა შინა აბრაამისა და გრანოსონოს და ჩვენ შეგიწყალიეს, ვითარცა საქმე არს და გასტოვარე. ამინ. უფალო შევიწყალე, უფალო შევიწყალე, უფალო შევიწყალე. ძვირთა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთან არის ერთი. ერთი არის მართლაც მრავალმეწყალე დიდი, რომ თვით ამ დაცემულ დროშიც ჩვენს მართლაც დაცემულ დროში, რომელსაც წმინდა მამები ყოველ ჟამს უწოდებენ და როდესაც მართლაც აღარ არის უკვე გარჩევა მამაკაცისა და დედაკაცისა, ოღონდ სამოსელით და შეკეთილი, თორემ ზეცაში სასუფეველში არ არის გარჩევა მამაკაცისა და დედაკაცისა. იქ არ არის არც თავადი და არც მონა, ყველგან და ყველაფერში ქრისტეა. აქ კი არის თავადიცა და მონაც, თავისუფალიც და მპრობილიც, მაგრამ ვაიო დედამიწაზე ისეთი დიდი გარყვნილება ჩამოვარდა, რომ მამაკაცისა და დედაკაცის გარჩევა დღეს უკვე შეუძლებელი გახდა ჩაცმულობით თუ არცმულობით თუ შესაძლებლობით. სწორედ ეს დრო არის ის დრო, რომელსაც მამები ამბობენ, რომ აი როცა მოვა ეს დრო, მაშინ მოვალ შამი. და რა საოცარი, მაგრამო იქნებაო ეს დრო, მაგრამ ყოველ ღმერთი არასოდეს დატოვებს დედამიწას, ადამიანებს და მისცემს მათ გაღმრთობილ და წმინდა ხალხს, რომელიც სასუფეველისკენ გაუყვანს გზას. დღევანდელი დღე არის აი ასეთი გაღმრთობილი და წმინდა ადამიანის დიდი გაბრიელ ბერის გარდაცვალების დღე. ჩვენ მრავალჯერ გვითხოვს და კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ გაბრიელ ბერი იყო არნახვის სასწაული, სიყვარულისა და მადლის სასწაული. დღევანდელი სახარება პირდაპირ თითქოს გაბრიელზე არის, იპარებოდეთ ურთიერთასო და თუ სოფელი გძულობთ თქვენო, ჯერ მე მომიძულა და იმიტომ გძულობთ თქვენო, მამა გაბრიელმა შეძლო ეჩვენებინა თუ როგორ ძულობს სოფელი ქრისტიანებს. სალოსობის ახალი მისი სალოსობისა და მისი ასეთი ღვაწლის მხარე, ერთ-ერთი უხილავი მხარე არის ეს, რომ მან გვაჩვენა ჩვენ დღევანდელი სახარება, მან თავისი სიცოცხლით იქადაგა, მან თქვა, რომ აი ასეთია ქრისტიანი, წუთი სოფელი იძულებს ქრისტიანს. ძალიან ხშირად ადამიანები მოდიან ტაძარში პრობლემათა მომარებისათვის, მაგრამ შემდეგ ასაცდელები მრავლდება, ხან ცხრება, ხან ისე მრავლდება და ამით ხედავთ, რომ როდესაც ტაძარში ვდგავართ, როდესაც ღმერთში ცხოვრებას ვაპირებთ, გასაცდელი იმატებს, იმიტომ რომ წუთი სოფელის ძულობს ქრისტიანებს. მამა გაბრიელმა აი ეს გითხრა თავისი ღვაწლით, როგორ ზულობს ადამიანს ქრისტეს მხედარს წუთი სოფელი. მამა გაბრიელმა აიღო, გაბრიელ ბერმა აიღო, თვითონვე ამბობდა მთელი საქართველო მიტვირთება ნახევარი რუსეთი იყო მისი სალოსობის ღვაწლი და საერთოდ სალოსობის ღვაწლი ურთულესია სამყაროში. არის მრავალნაირი ღვაწლი ქრისტიანული, მაგრამ ყველაზე რთული ამ შემთხვევაში ხდება შენი პიროვნული მეს მთლიანად გარდასახვა ღმერთში და შენი პიროვნული მეს ვარყოფა ბოლომდე ადამიანთა წინაშე. შენ აღარ ახარ, შენ აღარ აგვაქვს არანაირი პატივი. მღვდელმთავარს თავისი პატივი ერგება, მღვდელს თავისი, მეფეს თავისი, მასწავლებელს თავისი, დამოუკიდებელს თავისი, კირქოროს თავისი, მეზოვეს თავისი, ყველას თავისი პატივი აქვს, მაგრამ სალოსებს არანაირი პატივი არ აქვთ. ისინი არანაირ გეშისცემას არ იღებენ არავისა, ვერანაირს და არანაირს. ისინი არიან როგორც მათრონები, როგორც დაძონძილი ლახაკები და თან ღვთისთვის. მსვლელნი მე რთულია ეს ისინი არ ჭამენ, ისინი სიცივეში ცხოვრობენ, მათ უჭირთ უნძიმთ, მაგრამ ამ ყველაფერს აკეთებენ, ჩვენთვის არ ძინავთ, ჩვენთვის არ ჭამენ, ჩვენთვის ღვაწლობენ და ჩვენ ძალიან ხშირად ქერმაყურებთ უყურებთ. ამიტომ მრავალჯერ მითქავს, რომ შეიძლება ქუჩაში ვინმე გლახაკი დაინახოთ და თქვენ არ იცით ვინ არის ეს. შეიძლება ის განხმრთობილი ადამიანი იყოს. განა ანდრია სალოსი ხალხმა იცოდა ვინ იყო, არ იცოდა ხალხმა, ის იცოდა ღმერთმა და შემდეგ გამოლინდა რომ ანდრია სალოსი უდიდესი წმინდანი იყო სამყაროში. ასეთი მარტივი არ არის სალოსების ცნობა და მეცაც გეტყვით სალოსის ცნობას სულიერი ხედვა და შინაგანი დამოკიდებულება სჭირდება ღმერთში იმყოფობის მადლი უნდა შეგეხოს რომ იგრძნო ვინ არის გაბრიელ ბერი. ამისი ცნობა ძალიან რთულია, ამიტომაც არის რომ გარკვეული ადამიანები ამბობენ რომ ჩვენ არ ვიცით ვინ არის ბერი, გაბრიელი, გარკვეული ადამიანები ამბობენ რომ ჩვენ ვიცით იგი. მაგრამ ერთი რამ არის ფაქტი, ხმა ღვთისა და ხმა ერისაო, ილია მართალზეც ასე ყოფდა, მთელი ერი მას იაგებდა უდიდეს პატივისცემას, როგორც ერის მამას და შემდეგ დედა ეკლესიამ შერაცხა ის წმინდანად და მამა გაბრიელს მთელი საქართველო მიაგებს უდიდეს პატივს მის საფლავზე აღესრულება სასწაულები და მისი ცხოვრების წესი გეუბნება ჩვენ მისი განმარტობილ მოსადებისა და მისი მადლის შესახებ. ისე კი უნდა ვთქვა, რომ მადული ხალხი ვართ ჩვენ, თვანდელ დღეს მთელი ქვეყნიერება უნდა გაბრიელის საფლავზე იყოს. ჩვენ არ ვიცით ძალიან ხშირად ჩვენი დიდი ადამიანების დაფასება, ჩვენ არ ვიცით მათი პატივისცემა, ის ჩვენ გვახასიათებს სამწუხაროდ. არის სხვა ქვეყნები, იმ ქვეყნის წმინდა ადამიანს, როდესაც ნახავთ ჩვენ აღფრთოვანებულნი ვართ, იგივე დიდი მამა პაისი, იგივე რუსეთში მოღვაწე დიდი მამებით, მაგრამ აი ჩვენთან მოღვაწე დიდ მამებს სამწუხაროდ ვერ მივაგებთ. თუ მამები იქნებიან, თუ ეროვნული მოღვაწენი, კონსტანტინე გამსახურდია შემთხვევით არ ამბობდა თუ ერთი ორი დიდი კაცი გამოგერია, ისე დაკორტით, როგორც დაკორტით ძერას სხვადასხვა. აი ეს არის ჩვენი ეროვნული მედურება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საშინელი სნეულება, ამ სნეულებას ქვია ამპარტავნება და პატივმოყარეობა. ამპარტავანი და პატივმოყარე ადამიანი პატივს არ მისცემს. აი ეს არის და ჩვენ იმიტომ გვიჭირს ჩვენს გვერდით მყოფი ადამიანების აღიარება, რომ ჩვენ გვაქვს ეს ძალიან დიდი ცოდნა, ჩვენში გებს ეს, თუმცა ჩვენი ძვირფასი მამა უწმინდესი და უნეტარესი ილია ამბობს, რომ ჩვენ ღმერთმა დაგვაჯილდოვა უდიდესი გრძნობით, ეს არის სიყვარული. მართლაც ქართულ ხალხს უდიდესი სიყვარული შეუძლია, ჩვენ გვაქვს სიყვარულის მადლი და ეს სიყვარულის მადლი იყოს სწორედ განასრულებული მამა გაბრიელში. ღმერთმა გაბრიელ ბერის მადლით და ძალით მოგცეს ჩვენ განმარტობის საიდუმლო დღევანდელ სახარებაში და თქვამია კიდევ გავიმეორებ, რომ სოფელი გრძულობთ თქვენ, რადგან მე მოგიძულა და არ არის მოწაფე უმეტეს მოძღვრისათვის ისა. მამა გაბრიელმა თავისი დანუზომელი მძიმე, უმძიმესი და უმძიმესი და კიდევ უმძიმესი ღვაწლით გვაჩვენა თუ როგორი არის ქრისტიანისა და წუთისუფლის დამოკიდებულება. სალოსები ამით ამჟღავნებენ თავიანთ ურთიერთობებში ადამიანთა სულებს, შიშებენ ადამიანთა სულები და მათი განსაცდელების ტვირთვაში არიან მთელი ცხოვრება. სალოსთა ცხოვრება არ არის პირადი, მათ არ აქვთ პირადი ცხოვრება. მამა გაბრიელს არ ჰქონდა პირადი ცხოვრება, იგი თუ სვავდა შენთვის სვავდა, იგი თუ ჭამდა შენთვის ჭამდა, იგი თუ გვიძარებდა შენთვის გვიძარებდა და თუ ეძინა შენთვის ეძინა, თუ მიდიოდა შენთვის მიდიოდა, თუ საუბრობდა შენთვის საუბრობდა. ასეთი ადამიანები არ იბადებიან საკუთარ თავისებს. არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ პიროვნული მე და შემდეგ შენ. აი მამა გაბრიელის და არის წმინდა ადამიანები და მოღვაწენი კი შენი ამ პიროვნულ მეს და ცხოვრობ მხოლოდ შენ და თქვენით. აი ეს იყო მამა გაბრიელის განუზომელი ღვაწლი, აი ამიტომაც არის დიდი სიყვარულის სასწაული და მე ვიცი და ჩვენ ყველა ალბათ ვიმედოვნებთ, რომ მოვა დრო და საქართველოს სამოციქულო ეკლესიის წმინდა მღვდელმთავართა საბჭო კიდევ ვაზუსტებ, წმინდა მღვდელმთავართა საბჭო აღიარებს მას. წმინდანად და საქართველო ხმაიერისა და ღვთისა შედგება. ღმერთმა მოგვცეს ძალა და ბადრი მონებადრილის მოცული წევდეს. ღმერთმა მოგვცეს განფრთოვი სასწაული და როგორც ჩვენი სამშობლო შეეძლოს დიდი მონებადრილის მოცვა ჩვენ სამშობლოს ძალიან ხშირად ჩნდება ხოლმე კითხვა. არიან დაკოვლი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, არა შეიძლება გაბრიელ ბერის საფლავზე დადგმილი კანკელი და ზეთი ვიცოთ. რატომ არ შეიძლება? კარგი ნახავთ მონასტრებში რომენები, არქიმანდრიტები, რომენიები, მონაზვნები, ბერები, კარგაცვლილნი, ღმერთმაცვლებს ყველა მათ საფლავებზე დგას კანკელები. ჩვენ ხო შეგვიძლია ის კანკელი და ზეთი ვიცოთ. ან მე ცოდვილმა მღვდელმა, ყოველად ცოდვილმა მღვდელმა მოვაკითხო ზეთი. ხო შეიძლება ის ვცოდოთ. რატომ არ შეიძლება რომ მამაგამბერის საფლავიდან ვიცოთ ზეთი? და თუ სასწაული რომ ესრულა, თუ ადამიანმა მიკურნა, ვიღას ედევები, ღმერთს, ღმერთმა მაკურნა, ისი მასში მოხვეჭილი მადლზე გავლით, იმ მადლით. ვიღას ედევები, ღმერთს ედევები. ამიტომ ღმერთთან დავა და ღმერთთან გავათი ბარცვით დამდება და ღმერთის მადლი, რომელიც განზომლად ყოფობდა და ყოფობს გაბრიელში, ყოველთვის გაიჭირს. იმიტომ რომ ასეთი ადამიანები ყოველთვის ამბობენ გამარჯვა გაიგებელმა იესო ქრისტემ. ასეთმა ადამიანებმა ძლიერ სუფთისოფელს და ამბაგდეს ხელზე იღეს დააღმრთობა და განფრთობით ჩვენც წამოვანეს ღმერთის სასუფეველისადმი ხშირად ჩნდება კითხვა, მეტყვიო ხოლმე ძარავარავ გააღმრთობა სიტყვიო, ჩვენი მიზანი არის გააღმრთობა და სულ არაფერი დედამიწაზე ერთადერთი, იმიტომ მოვიდა კაცი, რომ ღმერთს შეუერთდეს, ღმერთთან შეერთებას გააღმრთობის სასწაული. მაგრამ ზიარებით და საკუთარი ცოდვების გააზრებით, ოღონდ არა ზედაპირული ცოდვების, კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას, არამედ სიღრმისეული ცოდვების, რატომ ვცოდე მე, რატომ ჩავიდი მე ეს ცოდვა, რატომ მოვისხანებდი, რა იყო ცოდვის საფუძველი. ღმერთმა მოგვცეს ჩვენ ძალა რომ საკუთარი ცოდვები ამოგვეყაროს, ამოგვეტანოს ზედაპირზე, ამოგვეტანოს მკურნალთან და გვეთხოვოს უფლის წინაშე, პატიება და ჩვენი სულის ყურება და კურთხევა, რადგან ამით გავახარებთ ჩვენ მამა გაბრიელს და გავახარებთ სიცაში მოღვაწე ჩვენს სულით გაფრთოვებულ ადამიანებს. ღმერთმა შეგაძიოთ გაბრიელ ბერის მოცვა, ეწეოდეს ჩვენ ყველას, ჩვენს საქართველოს ეკლესიას, ჩვენს ქვეყანას, მოიხსენებათ, რომ უწმინდესი დევნეტარის ბრძანდებოდა დიდი გაბრიელის საფლავზე, მან გადაიხადა ბარაშიძე და წმინდანებზე იქადაგა. ამით პატრიარქმა მიანიშნა თუ ვინ არის გაბრიელ ბერი. უწმინდესმა დროულად იცის ხოლმე, მოდის თვას და უკვე მიანიშნა ეს ჩვენთვის ყველასთვის სასიამოვნოა. ღმერთმა გაგერთვოთ და გლოცოთ და მოიხსენოთ ჩვენთან ასეთ.